მთელი კვირა, ასე ვთქვათ, აღენიშნება ევროპის დღე, რაც ჩვენი ქვეყნისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რამე თუ ჩვენი ადგილი, აწყოც და მომავალიც ნამდვილად ევროპაშია. და ზუსტად ევროპის შუაგულში, შვედეთში 9 მაისს ასევე სიმბოლურია ჩატარდა ევროვიზია, რომელშიც ასე ვთქვათ საქართველოს წარმომადგენელი და საქართველო გავიდა ფინალში. ფინალში, რომელიც არის დღეს, საქართველოს საზოგადოებრივი მაუწყებლის ეთერში გავა და უკვე ჩვენი წარმომადგენლები ემზადებიან შვედეთიდან ჩაგვერთვებიან დღევანდელი საღამოსთვის. აქვე უნდა ითქვას, რომ საქართველო 2017 წლის შემდეგ პირველად არის ფინალში, რაც საკმაოდ მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ესეც სიმბოლურია, რამე თუ ევროვიზიაც, ასე ვთქვათ, ევროპის ნაწილი, მნიშვნელოვანი კონკურსია და მოკლედ საქართველოს დროშა კიდევ ერთხელ, ასე ვთქვათ, ამაყად აფრიალდა ევროპაში. ახლა კი შეგვიძლია ვნახოთ ჩართვა და გავესაუბროთ და გავიგოთ რა ხდება და როგორ ემზადებიან დღევანდელი საღამოსთვის შვედეთში. მოგესალმებით, სულ რამდენიმე საათი რჩება ევროვიზიის ფინალამდე, ამ დღეს ველოდებით უკვე რამდენიმე წელია და საბოლოოდ საქართველო არის ევროვიზია 2024 წლის ფინალში. საქართველოს წარადგენს ნუცა ბუზალაძე. მან ძალიან დიდი ხნის განმავლობაში ძალიან ბევრი იშრომა იმისთვის, რომ დღეს შეძლებოდა საქართველოს დროშა აფრიალებულიყო ისევ ევროპის ყველაზე დიდ სცენაზე. ნუცა არის ჩემთან ერთად. დღეს ძალიან ბევრი რეპეტიცია აქვს, ძალიან ბევრი საქმე აქვს და მანამდე თვითონ მოგუყვება, როგორ ემზადება ყველაზე მნიშვნელოვანი გამოსვლისთვის. ნუცა, მოგესალმებით. მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა ესეთი წარდგენისთვის. დღეს არის ძალიან მნიშვნელოვანი დღე ჩემთვის, იმიტომ რომ მეც ყველა ქართველთან ერთად ველოდი ამ დღეს, როცა ვნახავდი საქართველოს ფინალში. მართლა ნერვები მეშრებოდა და მინდოდა, რომ ჩვენი დროშა აფრიალებულიყო ფინალში, მაგრამ ძალიან ამაყად და ძალიან ცეცხლოვანი ნომრით. და მე მიხარია, რომ ჩვენმა გუნდმა, პირველი არხის გუნდმა და ჩვენმა ინტერნაციონალურმა შემოქმედებითმა გუნდმა ვიმუშავეთ იმდენი, რომ შევძელით ამ წარმატების მოტანა ჩვენი ქვეყნისთვის. და ეს არ არის მარტო ჩემი წარმატება, რა თქმა უნდა, ეს არის მთელი ქვეყნის წარმატება და მე ვფიქრობ, რომ ყველა ნამდვილ ქართველს ძალიან უნდა უხაროდეს ეს წინ გადადგული ნაბიჯი, რაც რა თქმა უნდა უფრო მეტად გვაახლოვებს ევროპასთან და ამ ოჯახთან, რასაც ქვია ევროვიზია. ნუცას უნდა დავემშვიდობოთ, იმიტომ რომ მას ძალიან ბევრი საქმე აქვს და რეპეტიციისთვის უნდა მოემზადოს. და ახლა ნათია მშვენიერაძე არის ჩვენთან ერთად, ქართული დელეგაციის ხელმძღვანელი. ნათია, როგორ ჩაიარა ამ პერიოდმა, ორი კვირა უკვე მალმოში ხართ და როგორ მიიღო ნუცა ევროპელმა მაყურებელმა? ევროვიზია ზოგადად არის ეს მთლიანად სამუშაო პროცესი, ორკვირიანი არის, ძალიან დატვირთული, ძალიან მე ვიტყოდი მძიმე, როგორც არტისტისთვის, ასევე შემოქმედებითი ჯგუფისთვის. ყოველდღე არის რეპეტიციები, დღეში რამდენჯერმე და ახლა ზუსტად აი იმ მომენტში ვართ, რომ საქართველო გადავიდა ფინალში. ნუცამ არაჩვეულებრივად წარადგინა თავისი ქვეყანა იმ წერას შესანიშნავად და თვითონაც აღნიშნა და მინდა ასევე ვთქვა, რომ ყავს ესეთი საერთაშორისო ინტერნაციონალური გუნდი და ყველაფერი გააკეთეს მათ იმისთვის, რომ საქართველო ფინალში ყოფილიყო. იყო რთული, მაგრამ ძალიან სასიამოვნო, იმიტომ რომ ნუცა თვითონ არის ისეთი ადამიანი, რომელთან მუშაობა არის ძალიან დიდი სიამოვნება, იმიტომ რომ არის პროფესიონალი და ამასთან პროფესიონალთან მუშაობა ყოველთვის ასიხარია. ნათია უზნაძე, ევროვიზიის პროდიუსერი. ნათია, შენ რას გვეტყვი ნუცაზე? ნუცაზე რომ დავიწყო საუბარი, ალბათ 1-2-3 საათი გაგრძელდება და ამიტომ თავს არ მოგაწყენ. ვიტყვი მხოლოდ და მხოლოდ იმას, რომ ეს გოგო არის მართლაც ისეთივე ცეცხლოვანი, რასაც სცენაზე აი ამ ცეცხს გამუშვებს და ესეთი ენერგიული ნომერი აქვს, არის ძალიან შრომისმოყვარე და რაც მთავარია, ძალიან პოზიტიური. ეს მისი ხასიათი და ენერგია გადმოდის სცენიდან და მას მის გვერდზე ვინც არიან ადამიანები, არის გადამდები მისი ხასიათი. მას შეუძლია გააკეთო შეუძლებელი და მის გარშემო ვინც არიან ადამიანები, ყველა შეუძლია, რომ მასთან ერთად გადალახოს ყველა მთა, რომ მიაღწიოს წარმატებას. და დიდი მადლობა ყველას, ვინც იმუშავა ამ ნომერზე, ვინც იყო ჩვენთან ერთად და პირველ რიგში დიდი მადლობა პირველად, რომ ასეთ არაჩვეულებრივ პროექტს აჩვენებს ყოველ წელიწადს. La
ლაშა, ახლა მოდი შენთან გადმოვალ, ლაშამ ძალიან ბევრი იშრომა, ის მთელ მედია გუნდს უწევდა, ასე ვთქვათ, კურატორობას ევროვიზიაზე, ის არის ჩვენი მედია მენეჯერი და ლაშა გვეთყვის ახლა როგორი იყო ნუცასთან მუშაობა, არა მარტო მალმოში, არამედ სხვადასხვა ტურნეებში, სადაც ნუცას ახლდა და პრინციპში სამი თვის განმავლობაში ძალიან დატვირთული იყო ლაშას სამუშაოც, რადგანაც ის ესე იგი სოციალურ ქსელში ძალიან აქტიური იყო. ეთახმები, ძალიან დატვირთული იყო, მაგრამ პარალელურად ძალიან სასიამოვნო, იმიტომ რომ ადამიანი აკეთებდა ყველაფერს, რომ იმას რასაც ჩვენ გვინდით და გვინდოდა რომ მიგვეწოდებინა ჩვენ ლუცა არის პროფესიონალი ადამიანი, რომელთან მუშაობაც არა მარტო სასიამოვნო იყო, ძალიან დიდი გამოცდილება და მარტო ვიცა ის ადამიანთან ექნება შეხება, ყველა მიიღებ ძალიან კარგ გამოცდილებას და ვფიქრობ, რომ ის რაც შევქმნით კონტენტი საკუთარ მომრებმა ძალიან კარგად მიიღო, იმიტომ რომ თუ ეხა გადავა მოწვევთ აქვს უამრავი ნახვა, მილიონობით ნახვა აქვს თუნდაც უკვე იმ კონტენტს, რაც ამ ორი კვირის განმავლობაში შევქმნით და რა თქმა უნდა ეს არის ძალიან დიდი შრომის დამსახურება, მაგრამ რა თქმა უნდა არის არტისტის დამსახურებაც, რომელმაც ყველას ყურადღება მიიპყრო და დარწმუნებული რომ დღეს საღამოს როგორც არ უნდა დასრულდეს შედეგი, შეგვიძლია ძალიან ღირსეული გამოსვლა. დიდი მადლობა ლაშა კაპანაძე, გვესაუბრებოდა, მე კი ვიდრე დაგემშვიდობებით, მინდა კიდევ ერთხელ ყველას გთხოვოთ და მოგიწოდოთ უცხოეთში მცხოვრებო ქართველებო, თითოეული თქვენი ხმა, თქვენი SMS-ი არის გადამწყვეტი საქართველოსთვის, ნუცასთვის, ამიტომ ძალიან გთხოვთ დღეს უყუროთ პირდაპირ ტრანსლაციას იმ საზოგადოებრივ მაუწყებელზე, რომ ქვეყანაშიც იმყოფებით და მითითებულ ნომერზე მხარი დაუჭიროთ ნუცა ბუზალაძეს და მხარი დაუჭიროთ საქართველოს.